Can you see by the dawn's early light? Așa ამერიკის პრეზიდენტები. მეორე ჯონ ადამსი 1735-1826 წელი. იმ დროისათვის საკმაოდ ხნიარი იყო, როდესაც ჯონ ადამსი გარდაიცვალა. დამფუძნებელი მამების წევრი, ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის ერთ-ერთი ავტორი, ამერიკის კონსტიტუციის ავტორი და მანამდე მთელი რიგი კონსტიტუციების რედაქტორი და შემქმნელი. სახელმწიფო მოღვაწე. ჯონ ადამსი ერთადერთია დამფუძნებელი მამებისგან, რომელიც არ არის მონათმფლობელი. არც მას, არც მის მეუღლის ოჯახს მონები არ ყავდათ. იგი ჩვეულებრივი ფერმერის შვილი იყო, შედარებით სხვებისგან ხელმოკლე, მაგრამ არაჩვეულებრივი განათლება მიიღო, ჰარვარდს დამთავრებული. როგორც მის ოჯახს უნდა გამოსულიყო ან საეკლესიო მოღვაწე, პასტორი, ან მასწავლებელი, მაგრამ ჯონ ადამსმა სრულიად სხვა გზა არჩია და გახდა იურისტი. მაშინდელი დროისთვის საკმაოდ თამამი გადაწყვეტილება იყო, თანაც მამის ნების წინააღმდეგ. მაგრამ ამ გადაწყვეტილებით მე მგონია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მთელმა კაცობრიობამ სერიოზული ბენეფიტი მიიღო. სანამ გახდებოდა ამერიკის პრეზიდენტი, ჯონ ადამსმა ძალიან სერიოზული გზა გაიარა. ჩვეულებრივი მასწავლებლიდან სახელმწიფო მოღვაწემდე, პენსილვანიაში კონგრესის წევრამდე და ასე შემდეგ. ბევრ რამეში მონაწილეობდა. ბოსტონის სასაკლაო, იგი დადგა ადვოკატად, თუმცა ძალიან არ ურჩევდნენ ამის გაკეთებას და იქაც წარმატებითი არა. შემდეგ ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციაში მონაწილეობა. შემდეგ ელჩობა ევროპაში, პირველი როგორც თვითონ ამბობს წარუმატებელი ელჩობა საფრანგეთში, შემდეგ როგორც ახლა ამბობენ ნიდერლანდებში. მაშინ ამერიკა დაახლოებით იმ მდგომარეობაში იყო, ძალიან შეიძლება შორეული შედარება, მაგრამ როგორც უკრაინა ახლა ამერიკა ინგლისთან ომში იყო და ცდილობდა ყველაფერს, ფულის მოგროვებას, მოკავშირეების ძებნას, დახმარებას ეძებდა ყველგან და ჯონ ადამსმა წარმატებით გაართვა ამისაც თავი, ევროპიდან შეაგროვა დიდძალი ფული მაშინდელი დროისთვის ამერიკაში გააგზავნა და ასევე დიპლომატიურ წარმატებასაც. მას მერე ჯონ ადამსი იყო, მას მერე ზავი დამყარდა ინგლისთან პირველი ელჩი ინგლისის მეფის კარზე და როგორც ამბობენ საკმაოდ წარმატებულად. ამავე დროს იგი იყო პარალელურად ელჩი ასევე ნიდერლანდებში და მიდიოდა აქეთ-იქით. როგორც დედოფალმა ელიზავეტამ აი სწორედ გასულ საუკუნეში ერთ-ერთი ვიზიტის დროს თქვა, ჯონ ადამსმა მოახერხა ომის მერე, აი ყველაზე უფრო დაძაბულ დროს სწორი ტონი, სწორი ხედვა, სწორი განწყობა ჩამოეყალიბებინა და საფუძველი მიეცა ორი ქვეყნის ურთიერთობისათვის, რომელიც დღემდე გრძელდება. ჯონ ადამსი არის მეორე პრეზიდენტი, სწორია, მაგრამ ის მაინც პირველია რაღაცაში. და პირველი ვიცე-პრეზიდენტი ამერიკისა, თან ორი ვადით, თან ვისთან, ჯორჯ ვაშინგტონთან. სრულიად განსხვავებული ტემპერამენტის და განსხვავებული ხედვების ადამიანები, მაგრამ შეთამაშდნენ და კარგად იღვაწეს. თუმცა ჯონ ადამსი თვლიდა, რომ ვიცე-პრეზიდენტობა მისთვის არ იყო საუკეთესო ოფისი, ასე ვთქვათ, საუკეთესო გამოყენება მისი შესაძლებლობებისთვის და მხოლოდ მოვალეობის გზნობამ მიცა ის ძალა და ის ენერგია, რომ გაეძლო ამ ორი ვადისათვის. ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდა ჯეფერსონთან და ჰამილტონთან, თუმცა ორივე შემდეგ ძალიან ეკლიან გზაზე წავიდა. ჰამილტონმა დიდი როლი შეასრულა ჯონ ადამსის დამარცხებაზე, როდესაც მეორე ვადით მან სწორედ ჯეფერსონთან წააგო პრეზიდენტობა. უნდა გითხრათ, რომ ჯონ ადამსი იყო ერთვადიანი პრეზიდენტი და ვაშინგტონის ვადის დამთავრების შემდეგ მონაწილეობა მიიღო არჩევნებში და ძალიან ცხარე ბრძოლაში გაიმარჯვა. მაშინ იგი ფედერალისტების სახელით გამოდიოდა
და ჯონ ადამსი გახდა მეორე პრეზიდენტი. ჯონ ადამსი იყო პირველი პრეზიდენტი, რომელიც შესახდა თეთრ სახლში, მის დროს დამთავრდა მისი მშენებლობა და 80 წელს სწორედ შესახდა ჯონ ადამსი და თანაც არ იყო ბოლომდე ავეჯით აღჭურვილი, არ იყო ბოლომდე დამთავრებული და ესეთ ნახევრად საცხოვრებელ პირობებში მისი წერილებიდანაც კარგად ჩანს ეს ყველაფერი. თავად ამერიკელები ამბობენ თეთრი სახლის ვებსაიტზე, სადაც ჯონ ადამსის ბიოგრაფია, იქ წერია, რომ ჯონ ადამსი არ იყო იმდენად პოლიტიკოსი, უფრო პოლიტიკოსი ფილოსოფოსი. პოლიტიკური ფილოსოფოსი. ჯონ ადამს არასოდეს ეხერხებოდა მაინდა-მაინც აიშიდა პოლიტიკური ინტრიგები და ამითაც არის განპირობებული ის, რომ ერთვადიანი პრეზიდენტი იყო, მაგრამ ძალიან საფუძვლიანი და ძალიან შემოწმებელი, ძალიან იდეის ერთგული და მატარებელი, როგორც გითხარით, გადათლების დიდი ქობაგი. მისი ურთიერთობა ჯეფერსონთან საარაკოა. ტომას ჯეფერსონი ერთად წერდნენ დამოუკიდებლობის დეკლარაციას. სხვათა შორის ტომას ჯეფერსონმა უფრო დიდი როლი შეასრულა როგორც ავტორმა, მაგრამ სწორედ ჯონ ადამსის მოხერხებულია, რომ ტომას ჯეფერსონის ავტორობა შედგა. მან როგორც მაშინდელი კონგრესის ხელმძღვანელმა მოახერხა ის, რომ ტომას ჯეფერსონს დაევალა ეს დეკლარაციის შედგენა და ძალიან კარგი ტანდემი იყო, შეავსეს ერთმანეთი. სხვათა შორის შემდეგ თავად ჯეფერსონი წერდა, რომ ჯონ ადამსი არის კოლოსი, რომელზეც დგას ეს დოკუმენტები, დამოუკიდებლობის დეკლარაცია, ამერიკის კონსტიტუცია, მისი როლი სრულიად გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ იცით როგორ არის პოლიტიკა და ეს მეგობრები ერთმანეთს წაეკიდნენ, სწორედ ტომას ჯეფერსონი გახდა მისი მეტოქე და პრეზიდენტობა დასრულდა ისე 91 წელს, რომ ჯონ ადამსი დამარცხდა სწორედ ტომას ჯეფერსონთან. არა მარტო დამარცხდა, არამედ გაუფუძნდა პირადი ურთიერთობაც. მაგრამ შემდეგ ისე წარიმართა საქმე, რომ ტომას ჯეფერსონის პრეზიდენტობაც ოდესად დასრულდა, მათ გამოუჩნდათ საერთო მეგობარი შუამავალი, რომელმაც უთხრა, რომ არ შეიძლება ორი ასეთი მოაზროვნის ასე ურთიერთობა არ იყოს, არ ქონდეთ და სხვათა შორის დაიწყეს წერილებით ურთიერთობა და უნდა ითქვას, რომ შერიგდნენ, კვლავ დამეგობრდნენ და 14 წელიწადი გაგრძელდა მათი ასეთი ურთიერთობა. ცნობილია 158 წერილი, რომელიც მათ ერთმანეთს მიწერეს და თუ კი გავითვალისწინებთ აი იმ გაქანებას და დონას, წარმოიდგინეთ ჯონ ადამსი და ტომას ჯეფერსონი ცვლიან აზრებს ერთმანეთში, ეს არის უნიკალური დოკუმენტები და უნიკალური წერილები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა როგორც ისტორიკოსისთვის, ისე პოლიტიკის, ისე საზოგადოების შემსწავლელი და დაინტერესებული ადამიანისთვის, იმიტომ რომ უზარმაზარი სიბრძნე და გამოცდილებაა დაგროვებული აი ამ წერილებში. განათლება ვახსენე და მინდა გითხრათ, რომ ჯონ ადამსმა ეს არა მარტო თეორიულად ჟეროდა ამისი, არამედ პრაქტიკულად, აი მაგალითად თავის შვილების განათლებაში ჩადო უზარმაზარი მოთმინება, ენერგია და უნდა გითხრათ, რომ როდესაც მიდიოდა საკმაოდ საშიში იყო მაშინ მოგზაურობა ევროპაში, სხვადასხვა ხიფათს გადაეყარა, მან თავისი ორი შვილი წაიყვანა, თუნდაც აი პატარები იყვნენ, ძალიან პატარები. იგივე ნიდერლანდებში და რისთვის აკეთებდა ამას? მათი განათლებისთვის, რომ მათ ენახათ ყველაფერი, გამოცდილება მიეღოთ, ქონოდათ ურთიერთობა საინტერესო ხალხთან, მუდამ აკითხებდა წიგნებს და მომავალი პრეზიდენტი ჯონ კვინსი ადამსი და მისი ძმა იყვნენ ნიდერლანდებში. ჯონ კვინსი ადამსზე კიდე მოგვიწევს ჩვენ ლაპარაკი, როგორც ამერიკის პრეზიდენტზე, სხვათა შორის ადამსების ოჯახი არის პირველი, როდესაც ბაბაც და შვილიც პრეზიდენტები გახდნენ და ძალიან დიდი ხნის მერე ეს გამეორდა ამერიკის ისტორიაში, აგერ ჩვენს ახლო წარსულში, როდესაც ბუშები გახდნენ მე-19 საუკუნის მიწურულს და მე-20 საუკუნის დასაწყისში მამა ბუში და მისი შვილი ჯორჯ ბუში გახდნენ პრეზიდენტები. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ ადამიანს. როდესაც მისი პრეზიდენტობა დამთავრდა, იგი დაბრუნდა თავის სახლში
ხელი მიყო ისევ ფერმერობას და 25 წელიწადი ფაქტიურად არსად არ წასულა იმ თავისი ადგილიდან. და ხშირად უკვირთ კიდეც ჯონ ადამსი ესეთი ბობოქარი ცხოვრობით და ბიოგრაფიით ცხოვრები როგორ დაიჯერდა აი ამ ყოფას ერთ ადგილას, თუმცა თუ კი წავიკითხავთ მის დაწერებს, თუნდაც აი მიმოწერას ჯეფერსონთან უზარმაზარი აზრი ტრიალებს, უზარმაზარი გონებრივი მუშაობა მიდის ამ დროს და ბევრი რამ კეთდება ქვეყნის სასიკეთოთაც. იგი მოესწრო როგორც გითხარით თავისუფლის გაპრეზიდენტებასაც. საერთოდ ადამსების ოჯახი ძალიან ცნობილია და წარმატებული ამერიკის პოლიტიკაში ერთ-ერთი ისეთი ძლიერი იდეების ერთგული და თანმიმდევრული ოჯახია. ჯონ ადამსი გარდაიცვალა 1826 წლის 4 ივლისს. იმ 4 ივლისს სწორედ როდესაც ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავენ. და ამბობენ, რომ მისი ბოლო სიტყვები იყო, რომ Thomas Jefferson survived, ანუ Thomas Jefferson ჯერ კიდევ ცოცხალია, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ არ იცოდა, რომ რამდენიმე საათით ადრე იმავე დღეს Thomas Jefferson-იც გარდაიცვალა და ეს ერთ დღეს ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს ორი ბუმბერაზი ამერიკის დამფუძნებელი მამები, კონსტიტუციის და მთავარი დოკუმენტების ავტორები ერთად წავიდნენ ამ ცხოვრებიდან. ძალიან დიდია ჯონ ადამსის დამსახურება ამერიკის მიმართ, არსებობს ჯონ ადამსის ინსტიტუტი, არსებობს უამრავი ნაშრომი და ჯერ კიდევ მიდის კვლევა და მისი გარკვევა თუ რა დატოვა, რა ნაზრები დატოვა ჯონ ადამსმა, ამერიკის მეორე პრეზიდენტმა. ეს იყო დღესაც მინდოდა მეთქვა, შემდეგი იქნება ამერიკის მესამე პრეზიდენტი თომას ჯეფერსონი.